პონტო, შავი, შავი ზღვა. Ava vodeli vodi lodi lava nani neuda რატომ არიწინებ? არ მითხვის გამოჩენა გამომიყურს. ზღვაზე არასოდეს ყოფილვარ. მეტა როგორია? პირველად მატარების ფანჯიდან დავინახე ზღვა. ლურჯი და არა შავი. მეკონა შავი ზღვა შავი იქნებოდა. ეს კი ლურჯი იყო. კუკუ. მე მატარებელი გვიაქში შევიდა და სხვა გაქვია. მეკონა ზღვა დაიკარგებოდა. ვეღარ ნახავდი. მატარებელი როგორც იქნა გვირაბიდან გამოვიდა. სხვა ისევე იყო. ჩუმად მოყვებოდა მატარებელს. მეორე დილას პლაჟზე გავედით. სხვა? ვაი. უსარმაზარი სხვა. ვებერთლა წყლის წვეთი. სხვა თითქოს ჰამაკში წავს და აქეთ იქით დაქანაობს. სხვა სუნთქავს. ზღვა მიდი მოდის. მიდი მოდის. მიდი მოდის. მიდი მოდის. ზღვა არის დიდი, პატარა, ლურჯი, ნაზი, მხიარული, აღელვებული, ცელქი, მოთამაშე, მოტლიკინე, მოტლიკინე, ჩაფიქრებული, ძლიერი, ოცნებებში ფრენს, ოცნებებში ფრენს, მოუსვენარი, კბილი, მარილიანი, ბურდღუნა და მსუქანი, ბურდღუნა და მსუქანი, ძალიან ცხელა, ქუდი დაიხურე, თორემ მზის დარტყმას მიიღებ. რას? მზის დარტყმას, მზის დაკვრას. როგორ? აი ასე, აიღებს და ჩაგცხებს. აბა კი? ან თავში ჩაგივარდება. ჰო? აბა? ქუდი დავიხურო? აბა რა? აბა? აი. ყოჩახ. ხედავ, მზე თვალს გიკრავს. აი მეც ჩავუპაჭუნე. წერილი დედას. ლამაზია დილა, როდესაც მზე ამოდის ზღვიდან. ლამაზია დილა, როდესაც მზე ამოდის ზღვიდან. მომწონს ზღვა, მომწონს დილა. ვაიმე რამხელა ტალღა. არ მეშინია, სულაც არ მეშინია, აი?